ამაზე ჭამას მასე ძალიან გვიყვარს. ეს ავტომობილი შევადარე საცივს. რაშვაშია BMW M3 და საცივი ერთმანეთთან, მაგრამ ყველამ კარგად ვიცით, რომ ნამდვილი ავთენტური საცივი კეთდება ინდაურის ხორცით და სხვადასხვა ბევრი წესების დაცვით. ნუ ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ასეა, გამიგია და წარმოიდგინეთ, შედიხართ რომელიმე რესტორანში და მოაქვთ ძალიან ლამაზ თევზზე მორთული საცივი, რომელიც ულამაზესია და ძალიან კარგად გამოიყურება და გეუბნებიან, რომ ეს არის ქათმის ხორცით. ანუ სინამდვილეში ხო იცით, რომ ქათმის ხორცით საცივი არ არის. აი ზუსტად ასეთი BMW M3-ია G80, რომელიც ძალიან მაგრად გამოიყურება და ეს ის ავტომობილია, რომელიც თან მომწონს და თან არა. სხვადასხვა ნომრის გარეშე ბევრად უფრო ბრუტალურია და ლამაზი. იმედია ვეგანებს არ გეწყინათ ინდაურზე და ქათამზე ამდენი რო ვილაპარაკე, მაგრამ ამ მანქანაში თუ მოხვდებით, ვეგანებს ძალიან გესიამოვნებათ, იმიტომ რომ ტყავი თითქმის არ არის გამოყენებული. ჩემს ოპერატორს ხავს Hyundai Elantra და Hyundai Elantra-დან როცა აქ გადმოვჯექი, დიდი სხვაობა ვერ ვიგრძენი. რაც შეეხება მანქანის პირველ შეგრძნებებს და პირველ ჩემს გამოცდილებას, იმდენად ინფორმატიულია, რომ რაღაც მხრივ ეს ინფორმატიულობა მე პირადად არ მსიამოვნებს და არ მომეწონა, იმიტომ რომ მანქანა ძალიან ბევრის გაკეთების უფლებას გაძლევს თითქოს, მაგრამ რაღაც მომენტში შენსა და მანქანას შორის ის კავშირი იკარგება და აი მაგ დროს რაღაც შიში მეუფლება და ვერ ვრისკავ გავაკეთო ის, რისი გაკეთებაც მინდა. თუმცა ამ მანქანას შეუძლია და დარწმუნებული ვარ, რომ რაღაც პერიოდის მერე ისე გავატარებ, როგორც მე მინდა, მაგრამ საკმაოდ ისეთი მისაჩვევი ავტომობილია, ეგრევე ვერ დაჯდებით და ვერ ივლით, როგორც მაგალითად სხვა BMW-ი, მაგალითად E46-ის M3-ზე პირველად რო დავჯექი, იქ არც ელექტროსაჭე გაქვთ, არც ასეთი ტექნოლოგიები, მაგრამ ის ავტომობილი არის თავიდან ბოლომდე სრულ კავშირში ცხოველთან. რასაც ამ ავტომობილზე ნამდვილად ვერ ვიტყვით. კი, ძალიან მაგარი ავტომობილია, სხვადასხვა მაღალ სიჩქარეზე გადასვლიდან, ანუ მანევრის შესრულების დროს არ იგრძნობა წონა მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ყველაზე მძიმე M3 M-ის ისტორიაში, ანუ M3-ის ისტორიაში ყველაზე მძიმე M3-ია. და თითქმის 200 კილოთი უფრო მძიმეა ვიდრე F80-ის M3, მაგრამ აქ იმ წონას ვერ გრძნობ, რა თქმა უნდა, ნუ გასაგებია რატომაც, იმიტომ რომ ეს არის 510 ცხენისძალიანი G80 competition-ი და ეს ავტომობილი არის 4-ვე წამყვანი. რაც შეეხება 4-ვე წამყვანს, რაღაც მომენტში თუ ავტომობილს გრძნობთ და ამჩნევთ ესეთ პატარა დეტალებს, მოხვევისას რაღაც მომენტში საჭეზე გეჭიდავებათ რა, მიუხედავად იმისა, რომ უკან წინა თვლები ბოლომდე შეგიძლიათ გათიშოთ drift mode-ში და იაროთ უკანა წამყვანით, მაგრამ მე პირადად საჭეში ვგრძნობ, რომ აი წინ იქ რაღაცა გეკაჩებათ და ბოლომდე თავისუფალი არ ხართ. დარწმუნებული ვარ, უკანა წამყვანი G80 ბევრად უფრო კარგი სამართავი იქნება. თუ ჩემს სიარულს ავიღებთ მაგალითად რა. მე როგორი სიარულიც მომწონს, ისეთი სიარულისთვის დარწმუნებული ვარ, უკანა წამყვანი ბევრად უფრო კარგი და სასიამოვნო ავტომობილი იქნება. რაც შეეხება კოლოფს. აქ გვაქვს ავტომატური გადაცემათა კოლოფი და იმდენად გლუვი გადართვები აქვს, რომ ვერ გრძნობთ გადართვას საერთოდ და ეს რაღაც მხრივ იმ ემოციებს გიკარგავთ და როგორი შეგრძნება დამეუფლა იცით ამ მანქანით, აი იმდენად მტკიცე ძარა აქვს და იმდენად ხისტი ავტომობილია, რომ ბუქსაობისას, კუთხის დაჭერისას მანქანას როცა დრიფტში უშვებთ,
რაღაც ხრივ გეგონებათ რომ აი შეგრძნება არ გაქვს გეგონებათ აი ჰაერში მიდიხარ აი იმედენად რაღაცნაირი ხისტი ავტომობილია და სხვადასხვა დაკიდებაც ქარხნულ დაკიდებაზე ეს ავტომობილი და მე პირადად არ მომეწონა იმიტომ რომ საკმაოდ კარგად იხრებოდა ამანქანას უფრო კარგი დაკიდება ნამდვილად არ აწყენდა ხო ძალიან სასიამოვნო არის ის რომ ძალიან ცოტა სწვავს ეს ავტომობილი ასეთი სიარულით როგორც ეხა ჩვენ ვიარეთ სწვავს 15-16 litrს ну რა თქმა უნდა ეს ამ მომენტში შეიძლება მაგრამ ამ ავტომობილით შეიძლება ყოველდღიურად გემრიელად გადაადგილდეთ ისე რომ საწვავის ხარჯი ძალიან არ შეგაწუხებთ სხვათა შორის ხო კოლოფს მინდა დაუბრუნდე რა ერთ-ერთმა ამერიკელმა გაზომა გადართვის სიჩქარე ანუ DCT F80-ის კოლოფი და G80-ის ავტომატი შეადარა ერთმანეთს და რაღაცნაირად გაზომეს ეს გადართვის მომენტი და თითქმის ერთი და იგივე დროში რთავს, ანუ ეს ავტომატი უფრო სწრაფი კოლოფი არ არის DCT-ზე, უბრალოდ გლუვი გადართვის გამო გონიათ რომ უფრო სწრაფია. სინამდვილეში ეს ასე არ არის. რაც შეეხება ხმას, ხმა ძალიან სასიამოვნო ხმა. F80-თან შედარებით, ბევრად უფრო კარგად. ეს ავტომობილი. და მუხრუჭი გაქვს ძალიან კარგი. ნამდვილად კარგი მუხრუჭი აქვს ამ ავტომობილს. შეგიძლიათ ბოლომდე ენდოთ. რას დრო გადის BMW ახალი BMW-ები ემსგავსება ყოველთვის ძველი M-ები ავიღოთ BMW-ები რაღაცნაირად თავდაჭერილი და ისეთი სერიოზული ავტომობილები იყო და მე ვიღაცების ხელში ეს ავტომობილები როცა ხვდებოდა აწყობდნენ რაღაც სხვადასხვა ჩინური ტაობაოს ნაწილებით, სხვადასხვა ფერადი სტარტ-სტოპებით და სხვადასხვა რაღაც მორთულობით და მოკლედ რთავდნენ ამ მანქანებს როგორც საახალწლო ნაძვის ხეს რა და ეს მე დაამუღამა და უბრალოდ უკვე ესეთ ავტომობილებს უშვებს და ამაში საკმაოდ ბევრს გართმევს და იმაზე ბევრს ვიდრე შეგეძლოთ აქამდე სიტუაციაზე რაღაც ჩინური ნაწილი გამოგეწერათ და დაგეყენებინათ თქვენს ავტომობილზე და ამას რატო ვამბობ აი თუნდაც ეს საჭე ავიღოთ რა მორთულია კარბონებში რაღაც წითელ დეტალებში M1, M2 და ეს იმდენად რაღაც გამომწვევად არის გაკეთებული რომ ადრე M-ებს აკეთებდნენ ესე ავის ელიავაზე შეივლიდნენ და ესეთ რაღაცებს მიაყრიდნენ და უცებ ხდებოდა ასეთი და ეხლა უკვე BMW ესეთ ავტომობილებს უშვებს და ამაში საკმაოდ დიდ თანხებს გართმევთ სინამდვილეში აი მაგალითად F80-ის M3-ში საერთოდ არ არის წითელი ღილაკები და M-ი თუ M-ის რეჟიმში თუ გინდათ გადართოთ უბრალოდ აქ საჭეზე ესე ლამაზად საკმაოდ ისე მკაცრად არის M1, M2. აქ კიდე რაღაც ეს არის მორთულია ეს მანქანა და ეს გადამრთველი შიფტერებიც საკმაოდ უხარისხოა. ბრტყელი რაღაც პლასმასის ნაჭერია, შუაში გახრეტილი და რაღაც კარბონი ჩაწებებული შიგნით, რომელიც საერთოდ არ გამოიყურება ძვირფასად. ხარისხო დეტალი შეიძლება ნახო ამ მანქანაში. მოდი დავიწყებ აი ამით. ხელის დასადებით. 25000 აქვს ამ მანქანას გავლილი და ნახე როგორ მდგომარეობაში. ხო, კაი, გავაღეთ, აქ გვაქვს ნახე. ჩვეულებრივი Toyota Prius-ივით არის შიგნით. ნუ ამაზე არაფერს აღარ ვიძახი. მოხდებით, როგორი ხარისხია. ნუ ჭერი შავი, ალკანტარა არ გვაქვს. ალკანტარა სავარაუდოდ იქნებოდა შეკვეთით და
აქაც ტყავი არ გვაქვს, ესეც სავარაუდოდ შეკვეთით იქნება, რომელიც ალბათ ძალიან გაგიძვირებთ ავტომობილს. ნუ აქ ისე ძალიან არ აქვს დაზოგილი და გამოყენებული აქვს ცოტა უფრო სასიამოვნო მასალა. სამაგიეროდ აქ M3 ანათებს და ასევე გვაქვს ძალიან ლამაზი ხვედები რა, ეს ხვედი ძალიან მომწონს. და ყველაზე მაგრად გამიტყდა, როცა ვჯდებოდი ამ მანქანაში, აი ეს ნაწილი შეხედე როგორ ჩანს. ანუ ეს რა არის $90,000 რო იხდი მანქანაში და ესეთი რაღაცები რო ხდება, ძალიან მაგრად ეხავს, ნუ აი ამაებზე არაფერს აღარ ვიძახი. არ ვიცი რას ერჩოდნენ M-ის ძველ გადამრთველს, ბერკეტს. არაფრით უკეთესი არ არის ეს ძველ ბერკეტზე და ის ბევრად უფრო კარგად გამოიყურება, ნუ საჭეზე გითხარით. არაფრით უკეთესი არ არის ძველ საჭეზე და ყველაზე მეტად რაც გამიტყდა ფარების ანთება. ნახეთ როგორ არის რა. კნოპკის მიჭერით, ანუ ღილაკზე მიჭერით ირთვება ამ მანქანაზე მაშუქები. რა ვიცი რაც ძალიან არასასიამოვნო დეტალია და ხო სტარტ სტოპიც აქ აქვს გადმოტანილი. არ ვიცი აქ რა დაუშავა სტარტ სტოპმა, მაგრამ არ ვიცი გადმოიტანეს. ხო, ნუ ეს განათებები ესეთია. შეიძლება ამაზე ვიღაც გაგიჟდეს და ვა რა მაგარიაო, მაგრამ გასაგიჟებელია, მას არაფერი არ აქვს. კაი, რაც შეეხება გარე ვიზუალს, ყველაზე მეტად არ მომწონს გარე ვიზუალში ის რომ გვაქვს საკმაოდ უხეში უკანა ნაწილი, დიფუზორი გეგონებათ მერე დაყენებულია, რაღაც aftermarket დიფუზორს გავს და მაყუჩებიც ზედმეტად დიდია ჩემი აზრით. არ ვიცი რატო გააკეთეს ესეთი, სხვათა შორის საკმაოდ ხმამაღალია. უკანა სტოპები ასე თუ ისე ლამაზია. მომწონს. არ მომწონს უკანა ფრთების გადასვლა კართან. ნახე როგორ გადადის გეგონება. ეს კრილო მერე აქვს მიკერებული. რაც შეეხება უკანა ნაწილს, ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი დეტალია. ესეთ ფასიან ავტომობილში ფასთავი დავანებოთ, რეალურად ფუნქციური რამეა. დავიწყდათ ალბათ M-ის პაროგი რა. აქ არაფერი არ გვაქვს და წარმოიდგინეთ ექსპლუატაციისას და გამოყენებისას, აი აქ ფეხს რო გადმოიტან. ალბათ რა ვიცი, დიდ გარბენზე ამ ავტომობილს ეს ადგილი თავიდან ექნება შესაძლებელი რა. არ ვიცი ეს რატო გამორჩათ, მაგრამ ნუ საჭიქი არ დავიწყდათ. შეიძლება ითქვას რომ საკმარისი ადგილია. ერთადერთი რაც უკან მაკლია არის აი ეს ხელის დასადები. რა ვიცი ესეთია. უკან თუ რამე შეგიძლიათ საბარგულში გადაძვრეთ. და ყველაზე სასიამოვნო დეტალი არის ის რომ შესრულებულია ეს ავტომობილი ორ ფერში. როგორც ძველი E34 M5. სხვათა შორის E34 M5 არის ერთადერთი M-ი, რომელიც ორ ფერში იღებებოდა და ეს ავტომობილიც ასეა შესრულებული. დისკები ძალიან მომწონს, ძალიან ლამაზი დისკები აქვს და ნუ ცხვირიდან ძალიან კარგია რა. მაგარი ვიზუალი აქვს, ეს ვიწრო მაშუქებით საკმაოდ ლამაზია, ბამპერიც იდეალურია. ერთადერთი აქ საკმაოდ ადვილად ხელმისაწვდომია რადიატორები და პატარა დამცავი აქვს, მაგრამ ჩემი აზრით უფრო არაწყენდა რომ უფრო დაცული იყოს, იმიტომ რომ ქვედა ნაწილი საკმაოდ დაუცველად არის და პატარა კენჭისაც შეუძლია დაგიზიანოთ რადიატორი. კაპოტიც ძალიან ლამაზია, ერთადერთი ხო, სარკეები რა, ჩვეულებრივ ჯიოცისგან ეს სარკეები მინიმალურად განსხვავდება. თვითონ აი შუშა, აი ეს შუშები თითქმის იგივეა, რაც ჩვეულებრივ ჯიოცზე. უბრალოდ გარე ვიზუალში დაამატეს აი ეს დეტალი, რომელიც ხაზს უსვამს, რომ ვითომ და ეს არის G80-ის M3-ის სარკე. ეს დეტალიც არ ვიცი, შეიძლება უკეთესი გაეკეთებინათ რა რეალურად. ხო, სარკე ყოველთვის ძველ M-ებში ძალიან განსხვავდებოდა ჩვეულებრივებისგან რა. ყველაფრით იგრძნობოდა, რომ ეს არ იყო ჩვეულებრივი სერია და იყო M-ი. აი კოლოფი ძალიან ყრუდ მუშაობს, აი არ მომწონს ამ კოლოფის მუშაობა. DCT ბევრად უფრო მხიარულია და ბევრად უფრო ემოციური კოლოფია რა.
ჯამში ალბათ რო ავიღოთ იმ ბიუჯეტში, რა ბიუჯეტშიც მოგდით F80 ბევრად უფრო გასართობი ავტომობილია ვიდრე ეს. ზედმეტი აი ძველ ავტომობილებში ის ოდნავ ფოლხვა რასაც ქვია საჭეში და ის ცოტა ელასტიურობა საჭიროა ჩემი აზრით. მე როგორც დავდივარ იმ სიარულისთვის მეკომფორტულება ძველი ძარა მაგალითად ავიღოთ E46 E36, ну E36 ცოტა უფრო არასტაბილური ავტომობილია და არაპროგნოზირებადი. სხვადასხვა პროგნოზირებაც რაც შეეხება ამ ავტომობილზეც ვერ ვიტყვით რომ საკმაოდ ისეთია რა, შეიძლება რაღაც მომენტში უცებ სიურპრიზი, ჰოპ, გაგიკეთოთ. აი ტორმუზის დროსაც, აი დონატის დროსაც ტორმუზს რო აჭერ, აი რულში რაღაცნაირად გეჭიდავება რა. არ ვიცი. მაგარი უცნაური მანქანაა რა. და მაგარი ფაქიზი მანქანაა რა, ეგ უნდა მეთქვა აუცილებლად, იმიტომ რომ პატარა ხრეშიან გზაზეც რო გადავდიოდი, გრძნობდი როგორ მკენჭავდა და სპობდა ავტომობილს პატარა კენჭებით. ძველი ავტომობილით, აი E34-ით მაგალითად, აი ესეთ გრავიან გზაზე ისეთი ჩამივლია და ამივლია, საერთოდ არაფერი არ დატყობია, გარიცხავდი და ისევ ისეთ მდგომარეობაში იყო და ამის შემთხვევაში ყველაფერი სხვანაირადაა. აქეთ ხარ ეს ფრთის დამცავი არა აქვს და უკვე დაკენჭილია. წარმოიდგინეთ ბევრი წლის მერე, აი სიტყვაზე 15 წლის მერე ეს ავტომობილი კარგად რო იხმარო, როგორ მდგომარეობაში იქნება. უკან მიმაქ ჩემი სიტყვები, ძალიან მაგარი მანქანაა, ძალიან მომეწონა და დიდი სიამოვნებით ვიყოლიებდი, მაგრამ იმდენს არ გადავიხდიდი რეალურად რაც ღირს ეს ავტომობილი. ხო, თუ გინდათ ასეთი ავტომობილის შეძენა, მიმართეთ Carex Imports და მოგიძებდიან ზუსტად ასეთ ავტომობილს და გიყიდიან მაქსიმალურად ბიუჯეტურ თანხაში. რაც შეეხება ამ ავტომობილს, ყველანაირად კარგია, შეიძლება ითქვას, ну, დავანებოთ იმას, რომ უხარისხოა, ზედმეტად უხარისხოა და ის თანხა რაც ღირს ეს ავტომობილი ქარხნიდან, რა თქმა უნდა, არ უნდა ღირდეს და მაგრად გვატყუებენ. მაგრამ ხო, კიდე თუ შევადარებთ ძველი თაობის ემებს, ამ ორ თაობას შორის, ანუ 90-იანებს და 2000 წლების ბოლოს გამოშვებულ ავტომობილებს შორის ძალიან დიდი სხვაობაა, უფსკრულია. არ ვიცი, შეიძლება მე მაქვს გაფანატებული ამ ძველ ავტომობილებზე, მაგრამ მე მაინც ძველი მირჩევნია. სხვათა შორის თავიდან საკმაოდ მორიდებლად ვიყავი ამ მანქანასთან, იმიტომ რომ ნუ ჯერ ერთი რომ ძალიან ძვირიანი მანქანაა, მეორე რომ ჩემი არ არის და მაქსიმალურად ვცდილობდი რომ თხილად გამეკეთებინა, რაც გავაკეთე. და არც თუ ისე რთული სატარებელია, მაგრამ გამოუცდელი მძღოლისთვის საკმაოდ საშიში ავტომობილია, იმიტომ რომ რეალურად ბევრი სუფლებას გაძლევთ, მაგრამ აი მაგალითად ავიღოთ მესამე სიჩქარეში ისე ჩქარდება, რომ ტორმუზი თუ არ მიახმარეთ სიტყვაზე ერთი კუთხიდან მეორე კუთხეზე გადასვლის დროს და დრიფტის დროს თუნდაც აი საკმაოდ ისეთია რა, ძალიან მალე ჩქარდება და შეუძლია მეოთხე სიჩქარეშიც იდრიფტაოს და საკმაოდ მაღალ სიჩქარეებზე და რეალურად შეუძლია ამ ავტომობილის გეომეტრიას, ამ ავტომობილის ფიზიკას შეუძლია ეს ყველაფერი, მაგრამ საკმაოდ ისეთი ავტომობილია რა, მის საჩვევი. მოკლედ ერთი სიტყვით ძალიან მომეწონა, ცოტათი უფრო ხარისხიანი რო იყოს, კარგი იქნებოდა. მადლობა ჩვენს გენერალურ სპონსორს და იმედია მოგეწონებათ ვიდეო, იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ და ვეცდები რომ უფრო აქტიური ვიყო და ხშირად დავდო ვიდეო.
თვეში 2 ვიდეო მაინც რო გადავიღო და მოვახერხოთ, ძალიან კარგი იქნება და გავაქტიურდეთ. მომდევნო შეხვედრამდე.